Professionally college laboratory bit certo satsurebelit, tormeti hectari mitis naquetit sacutari meurneobit, ociot statis cadam rebic, gupi professional satsaurebelis tumrobda. Ra professiebis auleba college derato maris professionally canatlebis mimart naclebi interesi. Racket debaquanashi professionally canatlebis popularizatis twist nahet genosir mashulis reportage. A music is most many said that Garimus Nakushen, the Aruits, Raspi Croft, Aklamesa doing Kopebin, Bagram get Petro Mesasturos Territorial, Metis, Apeshitsky, Arskedor, Aklachuen, Artsmeti, Artsnaklebis, Kaketi, Shuagui, Sofel Kacharetia, the Chuen Professionally Sastalemis, College ISIS Territorial, Zevin Kopebit. საბჭოთა დროიდან გამომდინარე პროფესიული განათლება თითქოს იყო რაღაცა მეორე ხარისხოვანია. ამიტომ სწორედ თავრობის 4 პუნქტიანი გეგმით ჩვენ მივმართავთ მაგალითად გერმანულ მოდელს, სადაც პირველ ხარისხოვანია, ანუ უფრო მაღლა დგას ასე ვთქვათ პროფესიული განათლება ხშირ შემთხვევაში ვიდრე უმაღლესი განათლება და ერთ დონეზე და აი ამის მიღწევა გვინდა აუცილებლად. Ბოლო წლებია განათლების სამინისტრო აცხადებს, რომ პროფესიული სწავლება მისთვის პრიორიტეტულია. ამ მიმართულებებით დაფინანსებაც გაზარდა, თუმცა საზოგადოებაში კოლეჯების მიმართ ინტერესი ჯერ კიდევ ნაკლებია. კოლეჯი აისი, რომელიც 1980 წელს დაარსდა და ფუნქციონირება არასოდეს შეუწყვეტია. ამჟამად მხოლოდ აქ 12 ჰექტარ მიწის ნაკვეთს ფლობს, სადაც ვენახები, ატმისა და მაყვლის ბაღები, საქონლის ფერმა, სკები, საერთო საცხოვრებლები, ლაბორატორიები და საწარმოებია განთავსებული. Თუმცა დღეს ამ ყველაფრით მხოლოდ 500 სტუდენტია დაინტერესებული. ეს კი მიუხედავად იმისა, რომ აქ სწავლა სრულიად უფასოა. Ტურიზმია და სასტუმროს პერსონალი გვჭირდება, გიდები გვჭირდება, ხო სოფლის მეურნეობა, მევენახეები, ვეტერინარები, აგრონომები და ასე შემდეგ. ხო გარემოს დაცვა არის ამის სპეციალისტები. ეს არის სულ კოლეჯების ტერიტორია. ეს არის სულ პროფესიული განათლების ტერიტორია. Ერთ-ერთი პირველი რაც კოლეჯში შემოსვლისას თავიდანვე იგრძნობა არის ის, რომ შენობა ფაქტობრივად ყველა სახის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზეა ადაპტირებული. Მაგალითად, როგორებიც არიან ეთილთმოსარგებლები და ასევე სმენა დაქვეითებული სტუდენტები. აი ეს ლურჯი ზოლიც სწორედ იმისთვის არის, რომ მხედველობა დაქვეითებული ადამიანები შენობაში შეუფერხებლად გადაადგილდნენ. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტებს ჩვენ არსებობის დღიდან ემსახურებით. ეს ნათელა პაპუნაშვილია, რომელიც კოლეჯში დაარსების დღიდან მუშაობს და ბოლო 30 წელია აისის დირექტორის ამპლუაშია. Ამბობს, რომ მის სასწავლებელში ყველა მატერიალური პირობა არსებობს, რომ სტუდენტმა აგრონომიული პროფესიები თეორიისა და პრაქტიკის ჩათვლით ისწავლონ. ამასთან მიიჩნევს, რომ სასწავლებელში იმდენ ღვინოს, თაფლს და სხვადასხვა კონსერვებს ამზადებენ, რომ მისი გაყიდვა სავსებით შესაძლებელია, თუმცა ამ ეტაპზე ეს კანონის გამო შეუძლებელია. თუ სურსათთან აქვს საქმე და სურსათი შეცდომა რომ დაშვებული იქნას, აი ამას ფრთხილობს ალბათ სახელმწიფო, როდესაც ასე თავისუფლად ბაზარზე გატანის საშუალება არ არის. მაგრამ ჩვენ ამაზეც ვიზრუნავთ. გვინდა გქონდეს ხარისხის შემსწავლელი პროფესია, პროდუქციის, თავისი პრაქტიკული მეცადინეობის ბაზით და უკვე ჩვენ ლაბორატორია გვექნება აქ, რომელიც მოგცემს საშუალებას გამოვზარდოთ ლაბორანტები, რომლებიც გასცემენ დასკვნას, რამდენად ხარისხიანია ესა თუ ის სურსათი. 30 წლის გიორგი მოსულიშვილი მეღვინეობის პრაქტიკის მასწავლებელია. თუმცა სანამ მასწავლებელი გახდებოდა თბილისში, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი დაამთავრა. ბაკალავრის დიპლომის მიუხედავად თავისი პროფესიით მუშაობა ვერ დაიწყო. ამიტომ გადაწყვიტა კოლეჯში ჩაებარებინა და ახალი პროფესია შეეძინა. სწავლის დასრულების შემდეგ მალევე გახდა მასწავლებელი. პარალელურად კი საკუთარი მიწაც აქვს და აქ შეძენილი ცოდნით მასაც ამუშავებს. სწავლება კეთებით, ესე ქვია ხო, პროფესიულ განათლება, ну ამას გულისხმობს. Და ყველა პროფესიის ბაზა გვაქვს ადგილზე და უშუალოდ სტუდენტები აკეთებენ თვითონ აი პროდუქციას, რაც ადგილზე იწარმოება, ანუ ადგილზე მოყვავს. მაგალითად ავიღოთ ჩვენ პროფესიაში ვენახი გვაქვს. მე ვენახეები უვლიან ვენახს, მოყავთ ყურძენი და მეღვინეები უკვე იღებენ ამ ყურძენს, ამუშავებენ და აკეთებენ ღვინოს. ამ კოლეჯს ძირითადად აგრონომიული მიმართულებით გააჩნია პროფესიები, როგორიც არის ვეტერინარია, მევენახეობა, მეფუტკრეობა. ამიტომ მათ დახმარება სოფლის მეურნეობის სამინისტროც უწევს.
შემიძლია გარანტირებულად მოგახსენოთ, რომ სოფლის მეურნეობის კუთხით აქ მოსწავლე ახალგაზრდობისთვის პრაქტიკულად დასაქმების პრობლემა არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ეს ახალგაზრდები, ჩვენ გვჭირდება პროფესიონალები, განსაკუთრებით მე მინდა აღვნიშნო ვეტერინარიის მიმართულება, მექანიზაციის მიმართულება, აგრონომიული მიმართულებები, რომელიც საერთო ჯამში როგორც ფერმერულ მეურნეობას, ისე კოოპერატივების ნაწილში ძალიან სჭირდება დღეს. შოთა, ილია, აკაკი, ვაჟა და გალაქტიონი. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ნამდვილად პირველად ვნახე ღვინისა და პოეზიის ქართული კულტი ასე შეერწყათ ერთმანეთისათვის. ეს აქაური არტია და სწორედ ალაზანზე გადამავალი აი ამ სიმბოლური ხიდით შეგიძლიათ მოხვდეთ კოლეჯ აისის ხელოვნების სასახლეში. მიუხედავად იმისა, რომ კოლეჯს ძირითადად აგრონომიული მიმართულებები აქვს, აიში ასწავლიან ტურიზმსა და ხელოვნებასაც, მათ შორის საიუველირო ნაწარმსა და ხატვას. ეს ოთახებიც ფიროსმანსა და მხატვარ სტუდენტებს ეძღვნებათ. ამასთან კოლეჯს გააჩნია 350 კაციანი საერთო საცხოვრებელიც. ფლობს ფილიალებს ლაგოდეხსა და ალვანში. სტუდენტების ახალ ნაკაც კი სექტემბრიდან ელოდება.